ახლა კი ჩვენს ეთერში სარჩილ ბერიძე შემოუერთდება, რომელიც მარშის მონაწილე იყო და აგენტების კანონს საპროტესტებს. საღამოშვიდობი სარჩილ, მადლობა რომ მიიღებ გადაცემაში მონაწილეობას. მე ვიცი რომ შენ ამ მარშის მონაწილე იყავი. ბათუმმა უკვე მერამდენე თაჩვენა მასშტაბური პროტესტი, ხომ? კიდევ ერთხელ რომ განგვიმარტოთ, რა არის მთავარი სათქმელი? Პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა რომ ეთერს გვითმობ. მივესალმები ტელემაყურებელს და შევახსენებ, რომ ჩვენი მთავარი მოწოდება ამ აქციებზე არის, რომ ჩვენ გვინდა ევროპა და არ გვინდა რუსული კანონი. რატომ არის ეს კანონი რუსული, ამაზე ჩვენ ხშირად საუბრობთ. ეს შინაარსობრივად საერთოდ არ არის თანხვედრაში გამჭვირვალობასთან, არამედ ხელისუფლებას სურს, რომ კრიტიკული აზრი, რომელიც მასთან ახლოს არ არის, ან მის ინტერესებს არ ექვემდებარება, ჩააღშოს არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიებს, მიეწებოს იარლიყი, რომ ისინი არიან უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლები, აგენტები. მოგეხსენებათ, გასულ წელს იგივე კანონი სწორედ აგენტების სახელით შემოვიდა, მაგრამ წელს არ ვიცი რატომ, ალბათ გონიერება არ იყო ხელისუფლების წარმომადგენლებს. უბრალოდ შეცვალეს ტერმინი აგენტები უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლად, მაგრამ შინაარსობრივად კანონში არაფერი შეცვლილა და თუ ამ ქვეყანაში ვინმე არის უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი, ეს არის პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, რომელიც ატარებს საქართველოში რუსულ ინტერესებს და სურს, რომ ქვეყანა გადააქციოს რუსეთის პროვინციად და დააშოროს ევროკავშირს. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ბათუმში ასეთი მასშტაბური აქციები იშვიათია, მაგრამ ახალგაზრდები, რომლებსაც ასე ვთქვათ, სისხლი უჩქებთ და ენერგია არ ელევათ, მუდმივ რეჟიმში აპროტესტებენ ჩვენთან ერთად ამ კანონს. რამდენი მეუთითებს ეს ყველაფერი, რომ ბათუმში ამ რაოდენობის ხალხი ახალგაზრდები ქუჩაში გამოვიდა? არა მარტო ბათუმში, ბათუმში ის სხვა რეგიონებში, თბილისში ამ რაოდენობის და ასეთი მასშტაბის აქციები მხოლოდ 18-ზე მეუთითებს, რომ დღეს ახალგაზრდები ტებს და ზოგადად გასულ წლებში თუნდაც ამ გზას გადიოდნენ ჩვენი მშობლების თაობა, ბებია ბაბუის თაობა, რომ ჩვენ სურს უკეთესი მომავალი და დღეს უკეთესი მომავალის პერსპექტივა და შანსი, შესაძლებლობა არის არა რუსეთისკენ სვლით, არამედ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებით. და მიუთითებს ეს ყველაფერი იმაზე, რომ საქართველოს მოსახლეობას არ სურს რუსულ რელსებზე დაბრუნება და სურს საქართველოს განვითარება ევროპული კურსით. თქვენ შარშანაც აპროტესტებდით მაშინ ინიცირებულ ამ კანონს, რომ შეადაროთ, ხედავთ რაიმე საკვანძო განსხვავებას გასულ წელს და წელს მიმდინარე პროცესებს შორის? რა შეცვალა თუ რა ხელისუფლებამ ტაქტიკა, თუ შეცვალა რატომ, თუ არ შეცვალა რატომ, როგორ? გასულ წელს ხელისუფლება საკუთარ ამომრჩეველსაც კი დაპირდა, რომ ამ კანონს დღის ეს რიგში აღარ შემოიტანდა, მაგრამ ქართული ოცნება, როგორც მთელ საზოგადოებას, განსაკუთრებით მათ ამომრჩეველსაც ატყუებს, უდიერად ეპყრობა, ასე ვთქვათ, და დაპირებებს არასრულებს პირიქით მათ სურთ, რომ ამ კანონის შემოღებით შინაარსობრივად რეალურად განსხვავებული არაფერია, მხოლოდ სახელია, მაგრამ პროცესები განსხვავებულია. გასულ წელთან შედარებით უფრო მეტი ახალგაზრდა დღეს გამოსული. ნახეთ, რომ ხელისუფლებამ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, დაშანტაჟებით, მოსყიდვით, დაშინებით ადამიანებს აშინებდა, რომ სამსახურიდან გაგიშვებ, თუ 29-ში არ გავიდოდნენ აქციაზე, და ამ რესურსის გამოყენებით მაინც ვერ მოახერხა, რომ წინ 28-ში გამართულ აქციაზე და იქ გულით, საკუთარი გულწრფელობით მისულ ადამიანებზე მეტი გასულიყვნენ. ფაქტ, ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ დღეს ქართულ ოცნებას აღარ აქვს საზოგადოებაში ნდობა, ისიც კი აღარ აქვს, რაც ჰქონდა, ვთქვათ, გასულ წელს. ეკოტრაქსი ახსენეთ. თქვენ როგორც რიგით მოქალაქეს რა გითხრათ ბიძინა ივანიშვილმა იმ დღეს კონტრაქციაზე? რა მესიჯები მიიღეთ მისგან? ბიძინა ივანიშვილმა ჯერ ბიძინა ივანიშვილი შეცდა, როდესაც შეფასება გააკეთა თაობა ჯენზიზე და თქვა, რომ ეს თაობა დაიღლება არჩევნებამდე და ასე შემდეგ, მაგრამ არა, აქედანაც ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ თაობა, რომელიც პოლიციის სირენებზე ცეკვავს. ჩვენ ვერავინ ვერ დაგვლის პირიქით. ქართული ოცნება დღეს არის სასაცილო მდგომარეობაში.
და რა შეეხება სხვა ანონსებს, რაც დაგვიანონსა ბიძინა ივანიშვილმა, ეს იყო რომ მას სურს საქართველოში ტოტალიტარული რეჟიმის დამყარება. როგორ თვითონ ეთქვა რომ არჩევნების შემდეგ ადამიანებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიებს, პოლიტიკურ პარტიებს, პარტიების ხმას ჩაახშობდა და დაიწყებდა დევნას, რომ კრიტიკული აზრი ქვეყანაში აღარ იყოს, მაგრამ ჩვენ ამის შესაძლებლობას არ მივცემთ. ხელისუფლების პათოსი არის, რომ ეს ახალგაზრდები, რომლებიც ახლა ქუჩაში დგანან, ევროპული მომავლის დასაცავად დაიღლებიან და თქვენც ახსენეთ, რომ ჩვენ არ დავიღლებითო. რა შეგიძლიათ, რა მესიჯი გაუგზავნოთ ხელისუფლებას, რატომ არ დაიღლებით? რა დგას, რა მოტივაცია თქვენს უკან? ჩვენს უკან დგას სიმართლე და გულწრფელობა. განსხვავებით 29 აპრილის აქციისგან, როგორც უკვე ვთქვი, იქ იყო დაშინება, შანტაჟი, მოსყიდვა. ჩვენ გულწრფელად გამოვდივართ, არანაირი სხვა სარგებელი არ გვაქვს გარდა ერთისა, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა იყოს უკეთესი და უკეთესი იქნება ევროპაში. გამოვედით და ვაპროტესტებთ ამ კანონს იმისთვის, რომ არ გვინდა დაბალი ხელფასები, არ გვინდა ადამიანების ჩაგვრა, არ გვინდა მშრომელთა ჩაგვრა. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენს ქვეყანაში დასაქმებული ადამიანები, აი პირველ მაისსაც ჰქონდა ჩვენ მსვლელობა და მარში, სადაც ვახსენეთ მშრომელთა დაცვის დღეზე, რომ ჩვენი მიზანია თითოეულ დასაქმებული ჰქონდეს კარგი ანაზღაურება და ღირსეული შრომითი პირობები. თითოეულ ადამიანს, ვინც ამ ქვეყანაში არის, მისი უფლებები იყოს დაცული. როცა გულწრფელად აპროტესტებ და შენს უკან დგას სიმართლე, ვერც რობოკოპები, ვერც სისტემა და ვერაფერი ვერ შეძლებს რომ შეგაჩეროს, რადგან ჩვენ წინაპრების გავლილ გზებს გავდივართ, მათგან გამოცდილებას ვიღებთ და მათ გვაჩვენეს, რომ როცა იბრძვის სიმართლისთვის, წინ ვერანაირი ძალა ვერ დაგიდგება. ამიტომაც გულწრფელი მოლოდინი კი არა, უკვე ვიცი, რომ ჩემ გვერდით მდგომი ადამიანები ჩემთან ერთად არ დაიღლებიან, არ დავიღლებით, არ შევეგუებით უსამართლობას და არავის მივცემთ უფლებას, რომ ეს ქვეყანა წაიყვანოს რუსეთისგან. დიდი მადლობა, არჩილ. მე წარმატებებს გისურვებთ ამ ბრძოლაში და გემშვიდობებით მაყურებელს კი ვეტყვი, რომ ეს არჩილ ბერიძე იყო, რომელიც აგენტების კანონს აპროტესტებს.